Tel-Avivs vice mer Matzlis Bolos meris mir dafinansebuli socialuri programebis shiajama Tengiz Mtvarelishvilis tkmit mimdinare tsels satpobis sheshi dakhmaebis programit 714-ma socialuri statusis mkhone ojakhma isargebla. Tsels aseve mokmedebda mosakhleobistvis medikamentebit dakhmarebis saoperatsio kharchebis dafarvis da dializis programebi romlebits momaval tselsats gagrdzeldeba. Shaw specialuri ჯგუფი რომელიც აკეთებს მოსახლეობის სოციალური საჭიროებების ანალიზს, რაც განსაზღვრავს მომავალი წლის სოციალური პროგრამების სახეობების და თანხის საჭიროებას. გამოვიყენებ იმ ციფრს, რომ 80%-ზე მეტია უკვე არსებითად შესრულებული ყველა ამ პროგრამის. ეს ნიშნავს იმას, რომ ყველა პროგრამა მიმუშავა იმ კუთხით, რომ მართლა ის არის გათვლილი საჭიროებებზე. Და ჩვენ მერიაში შექმნილი არის ასე ვთქვათ სამუშაო ჯგუფი, რომელიც აკეთებს ანალიზს, აკეთებს დაკვირვებას და ხომ არ არსებობს კიდე სხვა ისეთი პროგრამა, რომელიც შეიძლება იყოს მორგებული უფრო ჩვენს მოსახლეობაზე, ასე რომ ამ მიმართულებით ძიება კვლევა გრძელდება და მომავალში ჩვენი ამოცანაა, რომ მაქსიმალურად რაციონალურად დაიხარჯოს თითოეული თეთრი და ის მივიდეს ეფექტურად იმ ადამიანებთან, რომელსაც ეს ყველაზე მეტად ჭირდება.